ეს არის ახალი 6-ზე ეთერში რეკლამის შემდეგ უცხოეთის ახალი ამბებით დაუბრუნდით. რუსეთი მზადარის ბაშარ ასადზე ზეწოლა მოახდინოს განცხადება ჰილარი კლინტონმა ნეშინალ ფაბლიქ რადიოსთან ინტერვიუში გააკეთა. სახელმწიფო მდივანი ჟურნალისტ სანქტ-პეტერბურგში სერგეი ლავროვთან შეხვედრის შედეგებს აცნობდა. სახელმწიფო მდივნის განმარტებით რუსეთს არ აქვს სტრატეგიული ინტერესი, რის გამოც ასადის ხელისუფლებაში დარჩენას მხარს დაუჭერდა. ოფიციალური მოსკოვი სირიაში ხელისუფლების შეცვლის მომხრეა. რუსეთი და ჩინეთი სირიაში არსებული ძალადობით შეშფოთებულები არიან, განაცხადა სახელმწიფო მდივანმა. გაერო კი მზადარის სირიაში მუშაობა გააგრძელოს იმ შემთხვევაში, თუ კონფლიქტის მონაწილე მხარეები ცეცხლის შეწყვეტას დათანხმდებიან. ამის შესახებ სირიაში გაეროს მისიის წარმომადგენელმა განაცხადა. მისი განმარტებით გაერო ასევე მზადარის, რომ კოფიანანის სამშვიდობო გეგმის განხორციელების პროცესში ჩაერთოს. საერთაშორისო დამკვირვებლებმა სირიაში მუშაობა ვითარების ესკალაციის გამო შეწყვიტეს. მისიის გაგრძელების შესახებ გადაწყვეტილება გაეროს უშიშროების საბჭომ უახლოეს რამდენიმე კვირაში უნდა გამოაცხადოს. მისია ამ დრომდე აქ არის და მზადაა მხარეებს სამშვიდობო პროცესში დაეხმაროს. როდესაც დაპირისპირებული ძალები ძალადობა შეწყვეტენ და 6 პუნქტიანი შეთანხმების პირობების შესრულებას დაიწყებენ, მაშინვე გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას. წყალდიდობის გამო ჩრდილო ინდოეთში 2 მილიონზე მეტმა ადამიანმა საცხოვრებელი სახლი დატოვა. ასამი შტატში ორი კვირაა გადაუღებლად წვიმს. სტექიას უკვე 81 ადამიანი შეეწერა. დატბორელია 2000-ზე მეტი დასახლებული პუნქტი. თაყვანის მცემლის გამო პოპულარული მეტალ ჯგუფის ლემბოვ გადის სოლისტი დააპატიმრეს. რენდი ბლიზი პრაღის პოლიციამ 2 წლის წინ მომხდარი ინციდენტის გამო აიყვანა. მომღერალს 5-დან 10 წლამდე პატიმრობა ელის. სამართალდამცველების ინფორმაციით, კონცერტის დროს ბლიზმა სცენაზე ასულ ერთ-ერთ თაყვანის მცემელს ხელი ჰკრა და ბეტონის იატაკზე დაანარცხა.